მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ზასტევის საინფორმაციო გამოშვებას. დღის მთავარ სიახლეებს გური ხუნაშვილი გაგაცნობთ. Მოხარული ვარ, რომ დღეს თქვენთან შეხვედრის საშუალება მაქვს. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ამის შესახებ საბერძნეთის პრეზიდენტმა კატერინა საკელარუპოლომ საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელთან ილია დარჩეშვილთან შეხვედრისას განაცხადა. როგორც საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნული, საბერძნეთის პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა ორი ქვეყნის ისტორიულ კავშირებსა და მრავალსაუკუნოვან მეგობრულ ურთიერთობებს. ამასთან უწყების ცნობით აღნიშნა, რომ საბერძნეთი ყურადღებით აკვირდება სამხრეთ კავკასიის რეგიონში მიმდინარე მოვლენებს. შეხვედრის ფარგლებში საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ აღნიშნული ვიზიტი ახალ იმპულსს შესძენ საქართველოსა და საბერძნეთის ორმხრივ ურთიერთობებს. Ფიქრობთ, ამერიკული კანონი პირდაპირ თარგმნოთ ერთ-ერთში. მერე აღარ იტყვიან, რომ ეს არის რუსული კანონი. თუ მაინც იტყვიან, მაშინ ამერიკაში ყოფილა რუსული კანონმდებლობა და ჩვენ რაღაც გვერდჩიან. ამის შესახებ ჟურნალისტებთან საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა გურამ მაჭარაშვილმა უცხოური გავლენის აგენტების შესახებ პროექტზე კომენტირებისას განაცხადა. მაჭარაშვილი ამბობს, რომ ამერიკული პროექტის კოპირებით უფრო გართულდება და დამძიმდება პროცესი, ვიდრე მათ მიერ შემოთავაზებული კანონპროექტი. ცნობისთვის, ხალხის ძალის დეპუტატების მიერ პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტით უცხოური გავლენის გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით უცხოური გავლენის აგენტების რეესტრი შეიქმნა, სადაც ყველა ის არასამეწარმეო იურიდიული პირი და მედია საშუალება დარეგისტრირდება, რომელთა შემოსავლების 20%-ზე მეტი უცხოური ძალების მიერ ფინანსდება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობას მიიღებს მიუნხენის რიგით 59 უსაფრთხოების კონფერენციაში. იგეგმება მთელი რიგი უმაღლესი დონის შეხვედრები, როგორც პირველ პირებთან, ასევე გათვალისწინებულია მისი მონაწილეობა პანელურ დისკუსიაში და ეს დისკუსია შეეხება რეგიონულ უსაფრთხოებას. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ კონფერენციის ხელმძღვანელი ბატონი ჰოისგენი გაუწევს მოდერაციას აღნიშნულ პანელს. ამის შესახებ საქართველოს ელჩმა გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში ლევან იზორიამ პრემიერ-მინისტრის მიუნხენში ვიზიტზე საუბრისას განაცხადა. მისივე თქმით, პოლიტიკოსებთან შეხვედრის პარალელურად ასევე გათვალისწინებულია შეხვედრების საერთაშორისო ორგანიზაციების ხელმძღვანელებთან და ბიზნეს მეწარმეების წარმომადგენლებთან. საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ანრი ოხანაშვილი გერმანიის ბუნდესტანგში სოციალურ-დემოკრატიული პარტიის ფრაქციის თავმჯდომარეობის მოადგილეს გაბრიელა ჰაინრიხს შეხვდა. ინფორმაცია საქართველოს პარლამენტი ავრცელებს. მათივე ცნობით, გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე ანდრი ოხანაშვილმა სტუმარს ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულების პროცესში საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯებისა და მიღწეული პროგრესის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიეწოდა. პარლამენტის ინფორმაციითვე გაბრიელა ჰაინრიხმა მჭიდრო თანამშრომლობის მზაობა და საქართველოს ევროპულ ოჯახში ინტეგრაციის მიმართ გერმანიის მხარდაჭერა დაადასტურა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ესპანეთის სამეფოს შინაგან საქმეთა მინისტრი ფერნანდო გრანდე მარლასკა გომესი დელეგაციასთან ერთად ოფიციალური ვიზიტით ეწვია. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო აუცილებს. მათივე ცნობით, ვიზიტის ფარგლებში ორი ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრებმა ოფიციალური შეხვედრა გამართეს. ვახტანგ ომელაურმა იმედი გამოთქვა, რომ უახლოეს მომავალში წარმატებით გადაწყდება მხარეთა შორის მართვის მოწმობის ურთიერთაღიარების შესახებ შეთანხმების გაფორმების საკითხი. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოს შიდა სახელმწიფოებრივ კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებების შედეგად მოხდა ქართული მართვის მოწმობის ევროკავშირის სტანდარტებთან ჰარმონიზაცია. ჰუმანიტარული დახმარება, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით მიწისძვრის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად გაიგზავნა თურქეთშია. ამის შესახებ ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო აუცილებს. მათივე ცნობით, 100 ტონაზე მეტი ჰუმანიტარული ტურტი პირველადი სამედიცინო დახმარების საგნებს, მედიკამენტებს, სამედიცინო აღჭურვილობასა და შვილის საკვებს, გადაუდებელი დახმარების პერსონალისთვის გაკუთვნილ ნივთებს, უნიფორმებს, თბილ ტანსაცმელს, კაროებს, გენერატორებს, საძილო ტომრებს, მშრალ კვებას, კონსერვებსა და სხვა საგნებს მოიცავს. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით თურქეთის რესპუბლიკაში მომხდარი სტიქიური უბედურების შედეგად დაზარალებული მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დახმარების აღმოჩენის მიზნით 1 მილიონი ლარი მთავრობის სადაზვერვო ფონდიდან გამოიყო. ჯანდაცვის სამინისტროში ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის 27 კონსოლიდირებულებული ანგარიშის მოსამზადებელი ვიზიტის ფარგლებში სამუშაო შეხვედრა გაიმართა. მინისტრის პირველმა მოადგილემ თამარ გაბუნიამ სტუმრებს საქართველოში მედიკამენტებსა და ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით მიმდინარე რეფორმები გააცნო. როგორც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია, ნათქვამი შეხვედრაზე ასევე განიხილეს დევნილთა, ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს მიერ განხორციელებული პროექტები. საუბარი შეეხო პროგრამას, რომელიც 2025 წლამდე 13000 იძულებით გადაადგილებული ოჯახის საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილებას გულისხმობს.
Cinegan sa cuvinte sa ministrul sa gangeba situația bis martiu sam sa huris gan sa cutrebut situația bis reagire bis mtawari sa martulos bazarze mehanzre mașolta sa bazi so profesiul sa gamen tlubo gana hlebuli programa mim dinare obs. Amișe sa gamen informația sa gangeba situația bis martiu sam sa huri arcelebs. Matiu et nobit sa gangeba situația bis martiu sam sa huri specialul sa sa olocent și ozdauri mehanzre mașoli sexcoriani sa oleva utardeba. Programis monacela e bigadian teoriul da practicul sa orice șoibs. Iroli dahmare bis ahmelto navigații radio ca șuris gamok enebis chimiul biologiu radioțiul da virtual incident abze reagire bis hanzris, crobisa da saavario samașolo sau pușaubis, chat arabis sagitze. Sau da bis armat e bitastrul abisem tohoși, mehanzre mașolo bis șeseba misi certificate bigada ețimat. Garemos statusul de soplis meurne obisam ministrului proiectului, scada varcinat pune basakartul orieta sau stăriti orieta sau stăotri, mim dinare obisak etrebi, canihilas. Amișe sahab informația, garemos statusul de soplis meurne obisam ministrului auzelebs. Utrabit snobit programa, scada varcinat pune basakartul orieta sau stăriti orieta sau stăotri, și amușave bulie garemos statusul de soplis meurne obisam ministrului smie, și odati salciostan tematului dialogii sa puzulze. Ehodraze garemos statusul de soplis meurne obisam ministrului, ma otar șamugiam informația, mois minacris anisistrebașlici. Alistrebis ahtgenis gegmis, tațului teritoriei bismartui sistemis ca un job sobis proiectis catolic nebulis agitrebis, aseve, biomreval peronebis conservației sada, monitoringis mimartulebis ca horțel nebulita, tagic milihonisie pe bisezaheb. Ahlaki gagatsom tuțhoetis siahlebs. Dres ruset Ucraina și Berlinis Ketli Sasheneba Surs. Surs Sashenos Ketli Chuensa da Europa Shoris, imistuis rom Ucraina sakutari archenisa da sakutari momavlisgan gamoqos. Amis shesakheb Ukrainis prezidentma Volodymyr Zelenskym ganatskhada, rodesats mans Berlinis 73-te Saertashoriso Kinofestivalis monatsileebsa da stumrebs sitqits mimarta. Visi tkmit es aris Ketli tavis uflebasa da monobas shoris, sitsotskhlis uflebasa da saraketo tavdaskhmebs shoris, progressa da nangrevebs shoris, romelsats ruset itoebs da Ketli tsivilizatsiis da tirani Misit cumit aset pirobepsi da aset dros khelovneba ar sheidzleba ikhos neutraluri, ar sheidzleba politikis gareti dges. Amerikis Shertebuli Shtatebis Sakhelmtsipo Mdivnis Moadgilis Viktoria Nulandis Ganchadebit Shertebuli Shtatebi da Didi Shvideuli Rusetis Tsinaagmdeg Sanktsiebis Partomashtabiani Paketis Momzadebaze Mushaoben, Romelis Ukrainashi Rusetis Shechris Tslistavze Gamotskhadeba. Fikrob daakhlobit 24 Februaris Tkveni Khilavt Sancțiile ახალ დიდ პაკეტს შეერთებული შტატებისგან და დიდი შვიდეულისგან. Ეს სანქციები გააფართოვებს და გააღრმავებს ადრე დაწესებულ შეზღუდვებს გარკვეულ კატეგორიებში. Ერთოდ შეზღუდავს ტექნოლოგიისა და აღჭურვილობის ნაკადს რუსეთის თავდაცვის ინდუსტრიისთვის, განაცხადა ვიქტორია ნულანდმა. Მისი თქმით, ასევე მზადდება ინდივიდუალური სანქციები იმ პირებისთვის, რომლებიც მონაწილეობდნენ ან ცდილობდნენ მხარი დაუჭირონ უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ომს. Mașoleba Turkeci, Hatayis provincia și Nangrevebidan, Micisuridan, ora 61 saati shemdeg ori mamakatsia moiqvanes. Turkedis Gjandatsvis ministri Pahretin Koca Twitterši tsesrom 33 da 26 tslis mamakatsebi saavadqoposhi gadaiqvanes. Amasan manamde Micisuridan ora 60 saati shemdeg mašoleba Nangrevebidan 14 tslis biči amoiqvanes, romelsats samedicino dakhmareba Hatayis Mustafa Kemalis saavadqoposhi utardeba. Turkedis katastrofabis martvis samsakhuris informatsiit, kveqanashi Micisuris shedegad dagobulta raodenoba 38000 44-მდე გაიზარდა. Რუსეთისა და დასავლეთის დაპირისპირების ახალი ეპოქა შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს და უცბად დასრულდეს. Ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა AFP-სთან ინტერვიუში განაცხადა. Მან ასევე აღნიშნა, რომ რუსეთსა და დასავლეთ შორის ურთიერთობებში ცვლილებები შესაძლოა მოულოდნელად მოხდეს, ამიტომ რთულია პროგნოზირება, რამდენ ხანს გაგრძელდება დაპირისპირება. Ახლა კი გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. Აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი. Რაც შეეხება ცალკეულ ქალაქებს, სოხუმსა და ზუგდიდში ღრუბლიანი ამინდია ნავარაუდევი. Ჰაერის ტემპერატურა შესაბამისად 2 და 1 გრადუსი იქნება. უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი ოზურგეთშიც. ჰაერის ტემპერატურა 1 გრადუსამდე დაეცემა, მოსალოდნელია თოვლიც დღის განმავლობაში. ღრუბლიანი ამინდი იქნება ასევე ბათუმშიც. ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუს მიაღწევს. ქუთაისში უმეტესად ღრუბლიან ამინს ვარაუდობენ სინოპტიკოსები. ჰაერის ტემპერატურა 1 გრადუსამდე დათვება. Მოსალოდნელია თოვლის დღის განმავლობაში. ფაკუნიაში ჰაერის ტემპერატურა -12 გრადუსამდე დაეცემა. დღეუნალეკო ჩაივლის. ფოჩის სინოპტიკოსები ღრუბლიან ამინს ვარაუდებენ. ჰაერის ტემპერატურა 5 გრადუსამდე დათვება. რუსთავში ნაწილობრივ მზიანი ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა 1 გრადუსამდე დაეცემა. რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს თბილისში, მზიანი ამინდი იქნება. ჰაერის ტემპერატურა 2 გრადუსამდე დათვება. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები. მომავალ შეხვედრამდე.